მოკვლელობა თბილისში, ავლაბარში დიჯეი და რეჟისორი დაჩი დარჩია მოკლეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ბრალდებული დაკავებულია. შემთხვევის ადგილიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ნათია ოროლაშვილი გვერდება. ნათია, რა დამატებით ინფორმაციის მიწოდება შეგიძლია მომხდართან დაკავშირებით? Cronicis informații, მკვლობაში ეჭვმიტანილი და მოკლული ერთმანეთს არ იცნობდნენ. დაჩი დარჩია მუშაობდა სკაიბარში და გუშინაც მას სამუშაო დღე ჰქონდა, თუმცა მკვლობა არ მომხდარა სკაიბარის ტერიტორიაზე. Მკვლობა მოხდა ავლაბრის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე. Იარაღი მკვლობის ამოღებულია მიწისქვეშა გადასასვლელთან, ხოლო სავარაუდოდ უკვე დაჭრილი დაჩი დარჩია იმყოფებოდა სომხური ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე, სკვერში, სადაც ამ დრომდე არის სისხლის კვალი. Რაც შეეხება სხვა დეტალებს, ჩვენ ვესაუბრებთ უბრალოდ სკაიბარის დაცვის ყოფილ უფროს, რომელიც ამბობს, რომ ის მოკლულის მეგობარი იყო. კონკრეტული ინფორმაცია თუ რატომ მოხდა ურთიერთშელაპარაკება მუსიკოსსა და სავარაუდო მკვლელს შორის, ჯერჯერობით უცნობია. Ესო რომ ჩვენი მეგობარი აქ ვისუკრავდა დიჯეი რომ მოკლესო რა, ეგა და მეტი არაფერი არ ვიცი. Მოვედი ამის გასარკვევად და ჯერ არაფერი არ ვიცი რა ხდება საერთოდ. Ანუ იცნობდა ამ ადამიანს, არ იცნობდა? Აი მე ვერ გეტყვით, ვერაფერს მართლა არ ვიცი არაფერი. Უბრალოდ მე თვითონ მაინტერესებს რა მოხდა რა. შეძელით რამის გარკვევა? Ჯერ ვერაფერი ველოდები, იქნებ რომ ნაცნობი ვნახო. Მომხდართან დაკავშირებით დაკავებულია 20 წლის ახალგაზრდა, რომელმაც აღიარა ჩადენილი დანაშაული და გამოძიება მიმდინარეობს განზრახ მკვლობის მუხლით. ეს დანაშაული ითვალისწინებს 7-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. Madlobanatia, es Natia Orulashvili, iqo mkvlelobis detalebze saubrobda pirdapir eteri.